მოკლედ, მოგესალმებით ყველას, ლაილაია კვლავ თქვენთან ერთად, პარასკევია დღეს და კიდევ ერთი ძალიან მაგარი ჩვენის აზრით, რა თქმა უნდა და იმედია თქვენც იზიარებთ ამას, ძალიან მაგარი სტუმარი გვყავს დღეს. ადამიანი, რომელსაც მე ბევრი წელია ვიცნობ, გამხედები და ვიტყვი რომ მეგობრად მიმაჩნია, თვითონ მერე გვეტყვის ალბათ ადასტურებს თუ არა. უნდა თუ არა შენთან მიშა მესხი, კაი ბიჭი, თბილისელი როგორ არის? თბილისელი კაი ბიჭი. გოგლი სიხარული. სიხარულიძე. გივის პროტოტიპი. მიშა არის დღეს ჩვენი სტუმარი, ჩვენ ვიმყოფებით კოსტავას 77-ში. 77. ბილი ბერკის ირლანდიურ პაბში და დარწმუნებული ვარ რომ ძალიან მაგარი საუბარი გამოგვივა რა. და აქვე. და თან დიახ. შეიძლება ჩვენ გამომწერებს მინდა მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ წინა ეპიზოდის მერე ამიგოებო რა, სოტეროებო, ამიგოებო. წინა ეპიზოდის მერე ძალიან საკაიფო დაიძრა გამომწერები, კიდევ უფრო აჩქარდა და ჯიგრები ხართ და აი ესე გააგრძელეთ და დალაიქეთ, გამოიწერეთ, იმიტომ რომ დიმამას ვერ შეგვიწყეთ ჩვენც რა ჯიგრულად ვართ და კარგად და ჩვენ და თან ეხა ბერგერი იყო და ქონდა ნახვები. 27-ზე თუ ახვალ დიმა დაგვალაიქეთც კი არ იტყვის და რო ეშლება ხოლმე დაალაიქეთ ვიდეოს. დაგვა ხო დალა რავი რა ჩვენი კომაგიც ჩვენთან არის. თან ფეხბურთი რა მაგრა იცის? ძალიკო შურლე იცოდა ბიჭო. შურლე ხო ბიჭო. შურლე. შურლე დედამისს აღარ რა შურლე ჩემ. შურლე და ვინ თქვა კიდე? ალკანტარა იცოდა. ალკანტარა. ალკანტარა იმიტომ რომ ეს ნაჭრის პონტში დიზაინერი. კეინი, ჰარი კეინი. ჰარი კეინი იცოდა. მაგ ალკანტარა ზალიკო. და რა თქმა უნდა ჩვენთან ჩვენი მეგობარი ქომაგი, რომელიც ასაჩუქრებს ჩვენ სტუმრებს ყოველთვის და დღეს მოვიგონე. ქომაგი, ქომაგი სიამოვნება ორმაგი. ვა, საერთოდ ძალიან სიმღერაში. შენ პარასკევზე უფრო მაგრა გაქვს გარითმული ხოლმე. პარასკევს შიშით ვერ მოკლედ, ერთ-ერთი მთავარი თემა ჩვენი არის ახალი ფილმი, სადაც მიშა მთავარ როლშია და მალე პრემიერა როდის გვაქვს? 2 იანვარს. ლირიკა ქვია, 2 იანვარს ბედობაზე დაგებედებათ მიშა მესხი. თვითონ გადაწყვიტეთ. რა ვარი საბედო კაცია. რატო პოზიტიური და ბედობა მაგარი თემაა, ხალხი ხო იცი მაინც აი რა. მოკლედ, მიშა არის ჩვენთან და დღეს ვისაუბრებთ, შეუბეროთ ბოლომდე. აი მე მგონი ძალიან კაი და საინტერესო. მე დიმა დამებედა და მას შემდეგ წარბებიც უფრო სხვანაირად გაისკვანჩა და გაშტრიკინებულია. ბავშვები არიან, რაც მოუდი ახლა ფორმების გუნდია, ხო იცი? და ეს კომპანია მათ მოუდი ახალგაზრდა ბიჭები არიან ჯიგრები. გამოგვიზავნეს საჩუქრები. და შენც არ დავავიწყდი ძმაო. ორი დღეების დაბალში ძალიან დიდი მადლობა მართლა, იმიტომ რომ სტუმარს ხო არ ვიცი, რა დეპეშ მოდი. მათ დეპეშ მოდი. და მათ მოვიტანთ პრომოკოდი ლაილაის თუ მიბზანდებით, ფასდაკლებები გეკეთებათ. არ ვიცი ოღონდ რა არის, მართლა არ ვიცი, ეს ჩემია, მე და დიმას ანუ მე უკვე ავურჩევ. არა, არა, არ წერია. გაუცები მე ვიყო, მე დამუე დაიძო. მე ვიყო სპორტის ვაკა თუ ჩემი მოგესალმა თუ არ მოგესალმა. ჯერი არ მithო. არა, არ შედი არ. რატო? რას წერია ნოდარი. უილიამს! მე უკვე ათლეტი, მან დღეს მადრიდის აბა მოვიგავ. მე უილიამს მაგრამ მევასწე პრემიაზე, ორივე ძმა მევასწე. რა არის ხა? აუ, ო მაი გადი რა. მე ჩვენ ნაკრები. ო მაი გადი. აბა ისა ჩემი იქნება ეხა მაგვაიერის. ჩემი დეძვენი გიტაიშვილი რა. შენ იქნება კრიტონ ხორტელი. აა მისწამეს 11 ნომერი ჭიდაიშვილი რო გაიქ. რა არის? ეგ ვინ არის? ჯორდანო ბრუნო ეჭემა ვაუ, ჩვენი ო დიდი ზომა ლუკა თორე მოხსები. ისა? აჰა, ჟორჟ. აა ჟორჟ. რა ძმაო დიდი მადლობა ბიჭებო. 11 და 11 22 11 და 11 22. სხვა მუხტით წავიყვან დღევანდელ მატჩ მადრიდის რეალთან, ამა უნდა აა ამას ეხედე თო ამას ეხედე. ო, ცი. არა ეგ ეხა შენი ის არის. ეს პაკეტ მოაცილეთ ბიჭო არა სერიოზულად გამოიყენე. ჯერ ეგ თეთრზე რომ ისროლე, ეგრე არ არის სასროლი მაგისული. ბიჭო, ისე ერთი გახსენებაზე რა, მე ბრუნოს გადააფინე ბრუნოს. ვაიმე რაღაც. კი არა კი არა მოუვარ. ალაკოს რა. ისა, მოდი დავიწყოთ. ერთ-ერთ მთავარ მიზეზი რაზეც შევიკრიბეთ, ეს ახალი ფილმი რა. და ყველაფერი მოგხვევით ის რომ ყველას შეგიძლია. პრინციპში უკვე ოფიციალური ტრეილერები ყველაფერი დაიდო და მალე პრემიერაც მექნება და აბა რა. არა, ჩემ მე და რეზიკო ვცხოვრობ ერთი სახლით რა, 42-ში ვცხოვრობ. რეზო გიგინეიშვილია რა ის შორის. კი ბატონო, 46-ის. რა. რაღაცა დავიწყეთ წინა აი ამ პერიოდში. მაგარი გულავ და ალევები რამე ხო ისე. სწორი არც ერთ წამყვანს ამახსენე. მაშინ რა. აი ახმელიაზე მოგვიწია წასვლა, ჩემი მეგობრები არიან. ნომერს არ ვიცი, რა ნომერია ეს, იცი, დაკეთებულები ვარ, კაროჩე გადასასწავლად რა ის დაპელის რა, და გაცის კიდე ეს, ხო, რა ვიცი, ხო, გაგაკეთებ. ის გავიდა, მერე მე შევედი, რა, მერე შევედი რო არ მომწყიებო და მომიტანა ნაძვის. და დაიწყო ამ ნაძვის გადაობა. რა ახლა კი ავდექი და მოაძე რა რა ლამაზია, რა ფუჭკნა, რა ისა რა და გაუჩნდა, კაროჩე იდეა რომ გადაეღო ფილმი რა. რა ქვია? ფუჭკნა ამის ნაძვის ის რა ქვია კაცო? ჩვენც ხა ლირიკა. ხო, ლირიკა, ხო. ხო და ეს ნაძვის რომ მოიტანა და დაიწყო მანდენა რა ისე რა და მანამდე გვინდოდა გადაღება ჩვენ ძმაკაც ლევან ყოროჩელს ყოროს ხო. კაცთა გარდასვლის ჩვენ ძმაკაც ჰქონდა მაგარი იდეა კაროჩე ესეთი ამბავია ბელგიაში კაროჩე ქართველი ტიპი შევიდა ვიღაცის ბაიქში გაფრთხდა და ისე რა ქვია რო გადიოდა გამოდიოდა იქ ფანჯარა როგორც დატოვა ისე იყო რა. და შევიდა და ცხოვრება დაიწყო. და ეს ამბავი საიდან არ ვიცი ქართველები იყვნენ ციხეში და ეს ტიპი რო შეიყვანეს გაზეზი ხარ რა რომ გამიკითხე ესე და ეს რო და კაროჩე რა ხდება რა. პატრონი ბრუნდება სახლში ბელგიაში, ის მოკარეს და და რას ხედავ მანეჟი ბავშვები ქალი რამე და ეს საფოცი ეს შემოსული გამოიწვევს რა ხელი სანაცვლო ჯოღონი რამდენ დამოთხუნდა არ 45 რა და მაგ გადაღება გვინდა. ხო? ხო და კაი იდეა გვაქვს, მაგრამ მაგაზე გვაქვს სცენარი რა. მაგის გადაღება გვინდა რა. რაღაცნაირად იკოსაც რაღაც სამწლიანი პაუზა გვქონდა, აი ბოლო ფილმი რო გადაიღო ეს ისე რა. პაციენტი ნომერი 1 და რაღაც პრობლემები შეიქმნა, რუსეთში დაუბლოკეს, რა 1000 გვედურება აქეთ იქ და აქედან დაიწყო რომ რეზიკომ დავარო და ვთხლიშოთო თან ბიჭო მამაჩემის ისტორიები არ იცოდა რა რეზიკოს რა, როგორც მეუმა რა საქართველოში გრანიტის პატრონი იყო მამაჩემი და როგორ ახალთავრობა განსაკუთრებით არ იციან რა ეხლა რა უფრო შეიძლება და კინოდან ვაფშე კინოდანაც მეუბანი ვარ ზოგს ხო იცი ჩემ. მე 72 წელში ნერგებში უშენებულები. ხო რა 72 წელშია ნერგები გადაღებული ისინი გელან და ის ისა რა ქვია დიდედები და შვილიშვილები უფრო ადრე რა. ხო და მანდედან დაიწყო რაღაც მამაჩემის ისტორიები, ჩემი ისტორიები, რეზიკო მაციმისი და კაროჩე როგორი პოტი მოხდა, იცი აი რეზიკოს ფილმი თუ რა ნახე გვაქვს ეს თვითმფრინავის გამოტაცილი. ეს პაციენტი ნომერი ერთიც რა არის როგორ იცი ნაღდ ამბებზე, მაგრამ შეცვლილი არის სახელები, რაღაცეები, ხო და ნაღდი ამბები არის აი ისე გადმოცემული რა მხატვრულად და ჩემ შემთხვევაში, ჩვენ შემთხვევაში რა, ყველას გონია რომ ნაღდი ისტორიაა ჩემი. მაგრამ ეს მხატვრული ამბავია რა. რა ვიცი, მოვლე როში და იქ გაიწევდა ხალხი. ბიჭო, იცი რა მაინტერესებს, ეს სცენაზე ერთად მუშაობთ, ანუ ეგრე გამოვიდა. ერთად ხო, რა ეხლა შენი დაკეტილება. და მსგავსი სცენარი მაქვს მოფიქრებული უბრალოდ რეჟისორი. ეხლა რაღაც ისეთ ყლეობას იცის, ნუ შენ პირდაპირ გეუბნები. დიმა და აი სუვენირების მაღაზია ერთად. მოიპარე. რა პარიზის ისა ეიფელის კოშკი, ბერნაბეუ ესე ნაწილად მისაწემებელი ყველაფერი გამოტანილია. და მაგას დაიჯერებ. აბა რა არის არ დაუჯერებელი და ისა რა ეს ის არაფერი არ არის და შენ აი ესე მოლუპარია აჰა ეგრე ვთქვი რა. ეხლა მომიყევი აზერების ამბები. მე ერთ-ერთი ჩემი ეხლა ბევრი ყველაზე პირად ვიცი შენი ფრაზა როლი და ერთ-ერთი ყველაზე საყვარელია ეს ნური, აი გზაში რო ყვებით ამ ბალერინა ნურიები და იქ რო ჩადიხარ და არა ჯერ რა კარგად არის აწყობილი თვითონ რო ის თან ბიჭო ის გახსოვს ხო ცოტა ხნის წინ იყო, მაგრამ ის თავში გაქვს და შენ რო გაგისწორდება. ნური ევდო ბალერინა რატო აი სასწაულია გეუბნები. ხო როგორ იცის ისიც ესე რო დგას. ძალიან მაგარი მსახიობი იყო. გარდაიცვალა, ხო? გარდაიცვალა. მაგრამ ეგ არაფერი ბიჭო, მე რო ჩამოყავა ის ტიპები. ხო ხო ჩემს უთხრა, ხო გახსოვს? იქ ყავდა ესე წარკელი აზერბაიჯანელები. მოუკლეს ესე მაშინ მე დაგვაღულეს ავტომატები, მეტი გაათრიეს ამათი ვერ დამოწმა, დავიყოთ მეტი. და იცი. ვაჭრა ანუ დედას პიცო რა. მოიცა სერიოზულად თუ გადაღების? გადაღების და ხო და ნატურალური გამოვიდა რა. არ შევანგებ სულ ესე ყვები. აი აი წრეში ამოთვლილი ბიჭო, კვირაში ერთ რომ მალავდი და კიდე ძე მაგვინდოდა. ბიჭო, რა მძიმე პირობებში იყავით ისე მართლა და რა შედევრი გამოვიდა? კაია, პირველი მაგარია, მეორე და პირველი გამოვიდა აი საკუთარი ფულით, საკუთარი ფულით, აი ჩვენი მეგობრებთან ერთად შეკრებილი მაფუთი გადავიღეთ აი ნატურალ, ეგეც არის. გამოიწერეთ ხო? აი კამერა ჩამოვიტანეთ და ისა ხმის ტიპები წამოვიყვანეთ ბარანდოვოდან, იმიტომ ჩეხეთიდან რა დიდი სტუდიაა იქ. ფილმის მონტაჟიც იქ მოხდა რა. ყველა რა ეხლა ძირითად პოზიციები ვინც არიან კინოში. აი ზვუკავიკები, ის ოპერატორები, ვიღაცები, კიდე რაღაც გამნათებები, გრიპები, ისინი ხო ჩვენგან დაიწყეს რა, ყარაბაღიდან დაიწყეს, იმიტომ რომ ესენი ჩამოყალიბ ყველა ესეთი პროფესიონალები, რომ ისინი მიმაგრებული ვინც ყავდა, ყველა მისწავლა მერე და აი შემდეგი ფილმი უფრო ნაკლები და ნაკლები. იყო ფანატი, აი რეჟისორიდან დაწყებული თქვენი, ცოტა ფანატიკოსიც უნდა იყო რა, ეგეთ პირობებზე რო იყავ, ხო ხვდები ეხლა. აი არ შეიძლება. რაღაცა ისეთი თემაა რა. არ შეიძლება ფანატიკოსი ვარ და შენი საქმე არ გიყვარდეს. კინოში ხალხს შენი თავი მოაწოდო. აი შანსი არ არის. 1% არ არის იმისი, რომ აი და ეხლა ერთად კიდე დავიკიდებ და ო რა ეხლა ზერელედ ესე გამოვა, აი კი შენ აყურებ რა ფილმები გამოვა. აი ეგ უნდა მეთქვა რა ეხლა რა. კიდევ უთხრა. უყურებ რა გამოყალიბებულებიც არიან. ესე ჰოლივუდი როგორ გაფუშდა ბიჭო, აი მაგრა გაფუშდა ჩემი აი. ბიჭო ხო და მაგრამ ეხლა ევროპული კინო უფრო უფრო მერე რაღაცა AI სპორტი რო გაიჩნდა და ეს ისინი გაფიცვები ისინი ისე კაი სერიალები იყო მანამდე და ფილმები სულ. კი, ეხლა 1000 ერთხელს უკვე არტყავენ რა. ხო და სანამ კითხვებს დავიწყებ, მინდა კითხო, ეგ მაიკა სადაა აგდე? ეს მაიკა გამოვიწერე. გადავთავე რომ მაიჭიჭე. აუწიე. არა, არ შენ არ დაგევითობი რომ არ გაგეხარათ, ეგ არ შეგეძლო ისა რომ ეგ მესიჯად აქ ყოფილიყო. იმას რომ გადაჩა მესიჯი, ესე იგი, ბიჭო, ამან რა შეგჭამ ბატო ამ გიო გოგირიძე დაგვანებია ძმაო ამ ხასან ცეცხლადის იარაღი თავი. რა ყველა იმაზე გვეკითხე, ხო არ იცი შენ? ბიჭო, კითხვებს ყველა სერიალი რა ქვია? იქნებ შენ მაინც იცოდე მიშა საიდან ქორდა სერგო გამოსურებულს ხასან ცეცხლადის ბაბუის ხასანას იარაღიო. არ ვიცით ეს დედამოწმული. ხო და არ ვიცით მო რა ეს კიდე მოგვწერე მერე ხო რა სწორ ტრენდი გახდა რაღაცა რა. ყველაზე ხული რაც ძი ბიჭო შენ? ბოლოს ვთქვით ეგ. მაინც ამაჩხუბე ეხა რა ბლე. ბოლოს ვთქვით ეგ. ბოლო არის მერე. გააძლე შენ. ის სურათი დაიდება კაცო. ამ დიმა არა, არა. შევხვდი მაგარი და ბავშვების თამაში მხიარული სტარტები გახსოვს? მხიარული სტარტები. ბავშვები გვეზიზღებოდა ისეთი ხმაურიანი თამაშები. მოდი ლომში გადააქვს. აა, დიახ, დაშ ახმეტელის თო. არა, ბიჭო, დიღომში იყო იმ აა, ეს შენ დროს ხო მერე იქით გადავედით. ძიუდოს ეხა ახმეტელის თეატრში რა სტარტები იყო? მერე იქ გვერდზე დარბაზში შენ სირო თეატრში არა იმაზე. ყველაზე ხულიგანური საქციელი რა ჩაგიდენიაო. ყველაზე ხულიგანური საქციელი რა გახსენდება ცხოვრებაში, აი. ასე მომიჯოს და ფაჯი არ მისვია. არა ვარ. ფაჯი. დღეს დიმა შეთანხმება. ყველა კითხვა ავარიულია. მიდი გავუშვი. დიმა არის შენ. საიდან აგივი მაგ აუ რა ბიჭო მაცალი ერთ წუთი. და დიმას იღებენ ეროტიულ ფილმში. სად არის ნოდარ ვეღარ მოვუნდო ჩემი. ტაქსისტი უნდა ყოფილიყო, ოღონდ ვიღაც იცნობს და კეირავს და რაღაცა. ფული თუ არა მოგვწმე. რეინკარნაციის თუ გჯერა და წინა ცხოვრებაში ვინ იქნებოდიო? აა კი ნახე. აი არ გეწყიოს ძმაო ეხა. გამარჯობა, მაინტერესებს გოგლიკო გასეირნება ყარაბაღიდან თუ მიშა მეცხი ცხოვრებაში თუ გავარა ერთმანეთსო. და ხო. იასნია ერთი-ერთში. წარმოიდგინე რომ ეს არის ეხლა კითხვა. აქ ჟორიკ ამბორცუმა ყავდა, ხო იცი ჟორიკას და არა, მოი ჯერ მე კაი მიდი, ჯერ. ამბორცუმა მაგარი იცი გულის არ მოვიდა. მიდი. ეს სპარტაკში ჩემპიონი გახდა საბჭოთა. ხო, მე ვუყურებდი თამაშებს. და მიდის ბიჭო იმაში რა ქვია, სასტუმრო კოსმოსში. და ბოროტი არ უშლის რა. ეუბნება მიშა ვის არ უშლის, მიშა? თამაში. მიშა ვარ მე. არ მithაზე ჟორიკამ შეიყვანა არ სპარტაკში ვთამაშობ, პრეზიდენტი მიშას შვილი ვარო, ლეზეკიძე და ამბორცუმა მოდის შეაჭრა რა, ომს სამნოიო რა თითი. რა. და გაიწია. იცავდა კი და მჯერა. გაიწიაო და მობრძანდი ბატონო. თქვენი დედაც მოხარ ამბարձუმაში და ჩემ ვიცო რომ ამბարձუმას ვიცნობ. აჭის არ უნდა და მოეცა ბუცები რა. ნუ თამაშის მერე. ესე მიხეილას ჩავდივარ ქვემოთ ის სადაც რაზდივალ. ხო. გასახდელი რაღაცა და ჯერ არ არის ბიჭო კარგად ჩაგებული მისა გასვლა რა, ცოტა ტალახი არის რა. ყიდაყიდ ეს შევდივარ წიო და მე ყიდაყიდ ეს იცის რე პურაშკიანი სექტორები ხო და ეს ხო რენა რა რაღაცა პრობლემას გავუკეთებ. ეს გავუღალებ და გავუღალებ თუ არა რამდენ ბატონ სენსორი ქონდა. გაჩერდა გავღერე მეტი მიშავარ მეც კი რა გაჩერდა შვილიშვილი რაღაცები რა არ ველაცე მე გაჩერდა გაჩერდა დედას მოთხა. ფილმი გავუკეთე. გაჩერდა თქვენ დედა მოთხოვნულები. აი ხა. მე და და პატარა ვარ ბიჭო გაჩერდა დედა მოთხოვნულები მაგარი ყავაში. და აი ამ წინდან მე იაში ციხელი გავაკეთე აი ამაში რომ ამოვარდი მე გადავაგდე უკანა მხარეს. და დაგვერი მაგრა დაიძაბა. დაგვერი პოლიციელი. როგორ იყვნენ ძირის რა, ტალახია. ის არ ყვიროდა ყიფიანი ვარ რო. ზრიალებენ ბიჭო ტიპები. და მე ვარ 41 რა. რაღაცა ხო და შემდეგიო. აი ეს რა ეს კი ვარ თუ არ დავარდი. და ციხლებს ვიქნავ დაგეთიკით უწყავ დაგეთიკით და რო ჩემი წრიალებენ ბიჭო ეს რა რა მაქვს რა. შენია ნო და. აქ ჯგუფში და რამე ნუ დაგვიწიდეს კაროჩე რა მიგვიყვანეს პოლიციაში გამომძებელი შემოდის და გააცა გამარტება დაწერა და ყიფიანი მესუჭე. აა გახდა შენ დედა ვის უთხრაო ყიფიანი და მესხის სტადიონზე დავიჭერთ თქვენი დედა ის კაცი რო ჩატლაძეს რა სარაჯიშვილი ოპერასთან ეგ თემა არის რა. მიშა. აუ რა ეხლა ბოლოს ერთი კითხვა დავიტოვე სპეციალურად რა. რომ არა ფეხბურთელი, ხო იცი მაგარი კითხვებია ეს. რომ არა ფეხბურთელი, რომ არა მსახიობი რა გამოხვიდოდიო? ხუივაზნაირი. შენ რა გამოხვიდო? შენ რა გინდოდა ბავშვობაში ცნობად? მათემატიკოსი ნაღდი არა. არ არტისტობა და კომენტატორობა. ეს ეხლა პროსტა იძახი. ბავშვობაში რა გინდოდა? ეგორი რო არა? ეგორი რო არა, პოლიციელი. აი, პოლიციელი მეხანძრე. ხო, მამაჩემი მეხანძრე. ის დუბლიონკი ჟილეტი რო გაცვია მაგ დროს რა გინდოდა? რო გაგეხადა. მაშინ, მაშინ მეხანძრე. ამის სურათია. მაშინ მეხანძრე, იმიტომ რომ მამაჩემი გატყავებული ბოშ იყო ჟილეტი აცვია, ბეწვები აქვს ესე ამოსული და ამას ისეთი ბუძღალტერი ბელები ტირია. ეგ ყველას ქონდა, ეგ ყველას ქონდა. ეგ ყველას ქონდა. და მე არ მქონია ეტყობა. მე ყავის ქონდა პირდაპირ. ხას უსვამს რომ ძალიან ძერს კაცი იზმანებოდა, გაიგე? დათვია იმე. გაიგე, მიშა, ხას უსვამს რომ ძალიან ძერს კაცი იზმანებოდა და მე ვითომ სიბნელეში ვიყავი და მე მართლა ამას ჰქონდა მაგარი ცისფერი კაბა, ძალიან ცისფერი კაბა, ესეთი თვლებით, საღამოს კაბა და მე ისე მე მინდოდა ის სკოლა რომელ წელს დაამთავრე? მე მინდოდა მე 80 ხო და იქ ეცო ის ბანკეტზე ეცო, იცი რა მაგარი კაბა ეცო ბანკეტზე. ბანკეტზე 88-ში 90-ში ჯარიდან ჩამოვედი, ეს რო დაიშალა. აკრაგე. ო ეს ესე ჯარში და ისეთი ამოღებული კაბა ეცო მიშა. წაუღანეშიც იყავი. კი, გაცო უჩებკაში. შიშის გასცემდა ეს რო დაიძრა. თან მოატყვეს ჩვენი მშობლები, თო? რა. ფული აიღეს და ყველაფერი კარგად იქნებაო და მოგიტყრეს კარგად. საბურთალოდან 16 კაცი წაგვიყვანეს ბიჭო, ყველა ძმაკაცი. და ფული მო და წაგვიყვანეს პერეკიშკული იყო რაღაც წყალი რო ფუჭდებოდა ცისტერნით რომ მოქონდა და ისინი კობრები და რაღაცეები და ავღანეთში მიყავი და მერე უკვე დიდი მოყუთები ჩაიყარა უკვე რა. ავღანეთში მინდა, ავღანეთში რა მინდოდა ჩემი რას ლაპარაკობ. ტანკისტი ხო იყავი, ტანკისტი. კლარა ცეტკინის კამერაში იჯდა ჩემი ძმაკაცი ერთი იქ. აუ გახსოვს და იქიდანაც მახსოვს ხარ ის. ტურნირი რო ტარდება ქართლოს არ ვატარებდა. აი ბენდერა ერთად ვატარებდი ჩვენ პრინციპში ზაზა კიდე ზაზა ჩვენი ძმაა ჩავიდა იმ დღესვე აფხაზეთში გაიპარა არავის არ უთხრა და პირველივე დღეს ეგეთ შემთხვევაში მაშინ ხო რა ბევრი იყო და ესე მაგა ქართლოსა ბიჭო. ქართლოსა მაგას აი მაგ დროს რა ტურნირი იყო გახსოვს? გახუპიძე, არველაძეები, სასწაული ხდებოდა სასახლეში. ეგ მაშინ იყო ნაღდი ბენდერა რა. როგორ მერე პახოტოს როლებიც იყო. კი. და მთელი ამბები იყო, ჩემი რომ 90-ები ბიჭო, შუქია. მაგრამ უფერავდნენ ვინ? კილასონიები თამაშობდნენ რუსთაველები, მაგრამ ბუბა ტყავაძე. ტყავაძე, აი ჭამდა იმენა ბუბას ქორწილში შემთხვევით ვიღაცას იარაღი ჰქონდა, გავა წვივში მოხვდა, დინამოში იყო გამოძახებული უკვე აყვანილი. ნიკუშა დოლიძე. ნიკუშა დოლიძე, ჯოხაძე, რეტები ქორწილში მოხვდა წვივში და ფეხბურთი მაგიტო ვეღარ ითამაშა ბუბამ. თორე იყო მინის მაგრა მინის კი არა, დიდცაც მაგრა თამაშობდა ბიჭო, რას ლაპარაკობ და დინამოში უნდა მეც ეგრე დამჭრეს ისე მეხუთე კლასში ვიყავი. ო, მერე იქ ვიღაცამ ჯამარას ესროლა ტრენერმა და ეგ ჯამარა მაგარი იყო. ტრენერმა ესროლა? ო, ეგ არ მინდა ეხლა დეტალებში შესვლა რა. იმიტომ რომ შენ ფიგური იყო. იცი ვის მოხდა ბატონ ალეკოს. გიორგი იყო მაგარი. რა გვარი? გიორგა? დინამოში თამაშობდა. ანჩა? ანჩაბა. აუ რა პელე. ანჩაც მაგარი იყო მინიში. კი ბიჭო, მინი ძალიან მაგარი ფუტბოლი იყო. მაგარი იყო. შუშაკის დინამო. არა ხო იცი რატო დიდი რაზნიცა არა ეხლა დიდ ფეხბურთს შორის, ტბინი ფეხბურთს შორის და დიდ ფეხბურთს შორის ძალიან დიდი რაზნიცა, სხვადასხვა მუღამია. მე აღარ მევასა, მერე გადააკეთეს და ფუძარი 4 წამში შეყვანა და ბორტი რო აღარ იყო, აქ ბორტებით თამაშობდით, რავი. აუ მართლა რა, YouTube ლიგა თუ დაიწყო, ჩვენ გუნდში გამოდი, მაგრა გაასწორეს. ლაილაის გუნდი. და მოვემზადოთ. არა, არა, ეგ თავისთავად ეხლა წავედით გადასწორეს. ლელია თორე პახიც გაჭიმვა და ის დაბრე. აუ თან იქ ტიპები დარბიან, ჯეჯება. ესე იგი, კონტრაქტს მოეწერა ხელი. აი დაიწყო ეს ხეჭხევები. არა, იმიტომ რომ ლაილაის გუნდში ლაილაის გუნდში ოფიციალურად გაფორმდა მიშა მესხი, მე, დიმა მატუკი, ისე რო შეხედავ ხო უფლება ეს სახეობა? ყველა სპორტი ყველა ასწორებს. ყველა სახეობა ასწორებს იმის გარდა რა, რა ქვია, ჰობი ჰორსინგის გარდა. ბიჭო, მაგას მოღადო ფედერაციას ვაკეთებ. ჰობი ჰორსინგის? ო, ჯოხი ვერ ვიშოვეთ, ცხენი რო ჩამოვაცვა. აუ, რამდენ რაც წყურნაობენ ის ბავშვები. ბიჭო, ვაფშე ის გოგოები რა წყურნაობენ, ჩემ რა რატო? ვინ მოიგონა რატო? ვინ მოიგონა? იცი ჰობი ჰორსინგი? ჯოხია? აი ბაბა იაგა რო დაფრენავდა იმითი რა ქვია. აი ბავშვობაში რა აჩუ ცხენოს რო აკეთებ. აი ჩამოვაცვავ ცხენს, შემოვახტები და აუ ნახე რა პლასტიკით გასვი შეჩემ, რამე გადმოამოიღე აჩვენებ. მიშა. ე, კაცო, ვაჩვენებ, ეგ ისეთი სახეობაა, რომ მე მგონი არ გაჩვენებ, მაგრამ გამოგივა რა. ეს ისეთი გარყვნილია, რომ ყველაფერზე ქვეტექ. აუ მე რა მაიკა მაქვს, იცი რა მაიკა მაქვს? კიჭა რონალდოს მაიკა მაქვს ნაღდი ბრაზილიის. დედას ვიცო, დედა მომი. ხელმოწერილი? ხელმოწერილი. სად გადმოგცა? მე არა, ჩემმა ძმაკაცმა ჩამომიტანა. ეგ მაგარია თო. მაგათ არ მყარ ლევდე. აი ყველაზე მაგარი ფუტბოლისტი ვინ არის ჩემ? კი როგორ მევასე. დიმას მაისურიც კი. აა ყველაზე მაგარი ვინ გევასებოდი ფუტბოლში. ვა ზიდანი. აუ ამას ყველა ზიდანი? არა. შენ? ზიდანი მაინც ხო არა ისეთი პონტე წინაც უკანაც. ისე ეხლა მე ბრაზილიის მაგაში კი ვარ. არა, ბრაზილიის რონალდინიო მაშინ. არა, არა, კიჭა რონალდოზე დიდი ფეხბურთელი არ მინდა. ჩავა ნანიმდე. კიჭაზე დიდი ფეხბურთელი არ მინდა ბიჭო, რატო იცი აი რაღაც არა, ეგ არ მაგარია. აბა მე მაშინ ვეღარ ვიტყვი, ზიდანი დაიწუნე და მე ვინც მევასებ. არა, ზიდანი ბიჭო, მაგრამ მევასება, მაგრამ ზიდანი რა არის, იცი აი წინაც წავიდა და უკანაც დააბრუნებდა ტრაქციას მიცემდა ბურთს წინაც მიცემდა. ზიდანს ვამსგავსებდი ყიფოს. თათოს. კი, კი ბატონო. მოძრაობით, გაჩერებით, პასი, ხედვა. მე რაღაცა ჩემი საყვარელი ფეხბურთელი რაულია. მე ხუთეულში შეყვება რა ფორვარდები მე ხუთეულში შემყავს ხოლმე ყიფიანი და ზიდანი ხუთეულში. ხუთეულში არ ვიძახი, მაგრამ აი 80-იანი წლების თბილისს ვიძახი რა. აჰა. თეატრი ძმა, კინო ძმაო, სპორტი ბიჭო. ფეხბურთი, აი რა დონეზე იყო, აი ხო ასე აი ლუბო იმაში ხო ჩახვიდე ხარ რა, აი ინგლისში რო ჩახვიდე. აი სადაც გინდა რო ჩახვიდე, აი მაღალი დონის, აი რაღაც ტოპებში მიდიოდა ყველაფერი. და ჯარში დიმა, აი ეგ ეპოქა. აუ ჯარში დიმა, სიმონ, აუ ჩემი კარგი. ავღანეთში ვიბრძოლ. კავკასიური ჩანჩის ტრიაკ და შენ ტრაკში ჯარში სადღაცას. მე კულისებში ვიყავი კავკასიური ჩანჩის დროს. ისე და დონ კიხოტის გადაღება. ძალიან მაგარი, ძალიან მაგარი ვიყავი კიდე, ძმაო. ისყვება რეზო ჩხეიძე ცხონებული მეყვება კაროჩე ო იმაზე რა ქვია ოტელოსო რა ისა რა ქვია რა გვარი იყო ისა ხორავაო რა ბოლოს ღრიალი პონტიო რა და ეს რაიკომი მაიკომი რომ მოდიოდაო ეს ყვიროდაო ბოლოში რა და რამე და რო არ მოდიოდნენ ისინი რა იძახდნენ რომ ერთი კაცი იყო ტელევიზიაში მუშაობდაო რა ეს კარგად ჩათმული ისეთი ისე და ესო მოტრიალდებოდაო იქ სცენიდან რო ზურგითო რა და ის ხელებსო შლიდაო და ის ტიპიო ღრიალებდაო რა და ამაზე ბაზრობდნენ ეხა ამ კაცო ეხა რა ვარი საკითხავიაო ხო ასე ხარ და ერთხელაც გავბედეო რა და ვკითხეო რა ეგრე იძახიანო რომ თქვენზეო რომ ესე ისო. ისეთიო კმაყოფილი სახით თქვა ოკიო. ჩემი დედაც მოთხრა. ბიჭო, ისე ხარ უიხსენებ, ისეთი აა რაღა დაობაა ბიჭო, ეს ტრიალდებოდა უკვე და ეს ტიპი ღრიალებდა. ისეთი მაგარი ბავშვობა მაქვს გატარებული. კახი კავსაძე, გოგი გეგეჭკორთან, ვახუშტი რამაჩხიკვაძე. თამაში მასწავლა, რამაჩხიკვაძე, კულისებში გურაბანიძე, ნოდარი იფისო. მაგათი წყალობით ხვდებოდით იქ სულ და დონ კიხოტის გადაღებებზე ვიყავი ახალციხეში და ესენი რა ერთი ფოტო მაქვს რაღაცა დარჩენილი არც ჩანვარ ჩემი აი პროსტა რა დრო იყო ეხლა საშა ჩივაძე მეუბნეოდა. გადაიღეს. მე ვერ იშულო შენ და მამა ჩემს რა ზბორებზე რო იყვნენ მივყავი და დინამოზე ვცხოვრობდი მეც რა და იმიტომ რომ მამა ჩემს ეხლა ხასიათები აქეთ იქეთ ჩა იმას ისე ქვია დააწვინეს იმასთან ჩივაძესთან ერთად ოთახში. და რო ჩემოდიოდი ჩემ ლოგინზე შენ გიცი რა. ხო და ისეთი პერიოდი იყო რა მაშინ არ იყო ეხლა ეგრე ისა რა მამაზე ხარ აი ქართული და მამა ჩემს რა პატარა ბიჭი იყო მაშინ 23 24 წლის ხო ლოგინის უკან მქონდა ვაჟა ფშაველას გაზეთიდან ამოჭრილი აი ფაფახში რო არის ხო იცი აი ეგ სურათი რა და ჯვარი ეკიდა რა ანუ მაშინ არ იყო ეგრე კომუნისტების დროს და რავი აი ეგრე ვიზრდებოდით რა ესე ვიტყვი. ჩივაძის ლოგინზე მეძინა. ბიჭო, კომუნისტების არ იცი რა მაგარი რამე თქვა ფედერაციის არჩევნები რო იყო რა. მერაბ ჟორდანია იყიდნენ და ისა და მამაჩემი გავიდა და მაგას მე საშა ჩივაძე მანდვიჯექი მე ბიჭო. იყავი? მაგის პეჩი აი ჟურნალისტმა იცი რა თქვა? მისი ორატორული ნიჭი თვით ციცერონსაც შეშურდა ის მაგარ ეჭვს მოარტყა. დასკელისო სული რა ეხაც გავასხვავებო აი მანდ ვიჯექი პირდაპირ უყურებდი მიშას. ეგ ვიდეო ბიჭო იქნება არქივში მაგას ვიპოვით. პირდაპირ უყურებდი მიშას. აა არის სხვათა კიდე შორის. ისეთი რაღაცები თქვა რომ არ ვამბობ რა ეხა იქ ძალიან ისე იყო აი ხო იცი და ეხა ესო ვიღაცა თქვა ესო ეხა ვაფშე რა თემაშიაო და აი მახსოვს ეგ სიტუაცია მა ყველა არჩევნებზე რაღაც არ კი არის მიშა იცი რომ დოკუმენტური პირდაპირ ბაზრობდა რა ყველაფერს ტიპი რა. ექვსი სერია თუ არ ვცდები გადაღებული დოკუმენტური ის არის სერიალია რა მასალებზე ყველა არჩევნებზე. არა იქნება არა. არის ყველა არჩევნებზე. კი მე უყურე მაგებს ხო არის მაგას გაგიჩითავთ არ არის პრობლემა. იმას გამოგაწევ გამოცემები აი ურთიერთობაზე ზორი სიტყვა გითხარი მამა შენი და შენი როგორ მოდიოდეთ აი ვაფშე ბავშვობიდან ის რა ვიცი ბავშვობი ახლა მამაჩემი პატარა იყო მე რო გავჩნდი იყო 20 წლის თუ 21 წლის. და რა ვიცი მაკაცურად მზდიდა რა ეხა რა ისეთი პონტი იყო რომ რაღაცა მამამისის ზრიდი ქონდა მამაჩემს მთელი ცხოვრება რა ბაბუაჩემი ცოტა ბაბუა შენი ეხა ისეთი რა ისეთი ტიპი იყო რა და მაგისდან გამომდინარე ჩემთან პირიქით მაკაცური ურთიერთობა ქონდა რა და რავი რაც მაქვს კაი და კაი თვისება დედაჩემისგან და მამაჩემისგან მაქვს და მოხარული ვარ. უყურებდი ხომე სპარტაკის თამაშებს რა. ბიჭო, ეს გენეტიკური იყო ეს კრაის ვარიანტი ხო? კი, აფეთქებას. აი ბუ აი და იმ ეხა ბაბუა შენზე ეხა მე არ აღდათ არ ვიყურებია ლაივებში ეხა მაგალითად არ ვარ და ამბობდნენ რომ აი დადგ ტიპ ხო იდგაო. აი უნდოდა გოლის გაკეთება აკეთებდაო რა. აი დამსახურებული სპორტსმენი ხო იყო ის იძახის რა რუსები იძახიან რაო მაგარი ღადო მაქვინძე რა მამაჩემის ძმაკაცია დათო ჭიჭინაძე სიმონ. ჩამოსული ახალი რა ბიზნესმენი იყო და თან რაღაც გუნდი ყავდა აქ და ჩამოსულია კაროჩე და მე ვიძახი მეთქი ბაბუაჩემის ვაკეთებ აუ გაქიჩდა მაგარი ვარ ეს აუ და რა მე ბუცები არა მაქვს. წვიანურია რა ეხა მიგოდრიკო წავიყვანე და ბუცები ვაყიდი და სტადიონზე რომ მივიყვანე და ეს თვითონ რა პენალტი დაურტყი რა მე თვითონ გააკეთე მეთქი ეგ აუ რა პენალტი დაურტყი ტიპს როგორ რაც მე მაგ ფინტებზე მიწვალია ბიჭო სულ მინდოდა ეგ ფინტი რა. რაღაცა მე მაგ ნანახი რედონდო ყაზახეთთან. რედონდოს აქ გაკეთებული. რედონდო თუ გახსოვს აი კრაიდან აი ამას მანჩესტერს გაუკეთა ეგ. ჩვენ გაგვიკეთა. აუ და იცი რა მე ეგ იყო რედონდოს მახსოვს არველაძის მახსოვს ერთხელ აი რაღაც პადობიაზე და მამაჩემი იძახდა რომ სულ ორჯერ გამომივიდა ცხოვრებაში რა. იმიტომ რომ ძალიან ძნელია რა, აი სხვანაირად ურტყავ გაიგე ქუსს რა, კი რა უარტყავ გაიგე? აი როგორც აი ბაჩოკით რო ატრიალებ კარებში რა, კუთხურიდან რა, ეგრე აკეთებ ოღონდ ქუსლით რა აქედან რა და ესე ტრიალებ და შენ თვითონ მოგდის პასი. რა მაგარია? ანუ გაიმეორეთ, აბა მესხის ფინტი და მიშას როლები თუ მაგრები ხართ. რა მაგარი რამე გავაკეთე. იცი რა ეხა ფილმში რომ მოვლენ და ნახავენ. ბაბუაჩემი აკეთებდა, კაროჩე. იმას ლიმონადის ბოძს თავსახურს ხდიდა. ხო, იცი ესეთი გასახსნელი რო რა, მაგას. მამაჩემს უთხევს ერთხელ რომ მამაჩემი აკეთებდა. გააქანა ტყივილში და გააცვი თავი რა. ეხა ფილმში მე ვაკეთებ. თან ორივე ფეხით, მარჯვენა და მარცხენა. მართლა? მოვდივართ ორში. და ეხა კიდე იმას ის გამახსენდა უცებ. ის რა ვიდეოა როზი ხარ და შენ თავზე რო ეძახი რავი ერთი მაგის. ეგ აი, აუ ეგ ეგ არის ბიჭო კამერა გაუვარდა ხელიდან. ოპერატორს კამერა გაუვარდა ხელი. თან რა ბუნებრივია სხვა რაღაცა იყო რავი ერთი მაგის რავი ერთი მაგის ეგ ეს თამაშობს რავი ერთი მაგის ზედა. აბა რა იქ გავაკეთე დარბაზი გადავიღო და გადაიღეთ მე ჩემ თავს ვაგინებ სხვა ხო არ მაგინებს მაგის ზედა. ხო და ამიტომ არის YouTube-ი ძალიან მაგარი რა, შეგიძლიათ შეხვიდეთ ნახოთ მიშას მამის თამაშები, მე იქ ვნახე და მე ვახსება ძველი კადრების მოძიება და ამოჭრა და რაღაცები და ერთი რაღაც უნდა ვთქვათ რომ ვეშ კოლმი ძმაო როგორც შვილს ისე მოექცა ხო ეგრე იყო რა მე მგონი არ ვაშორებ რა და ასევე მინდა ბუკას ლუკას ძალიან მაგარი ისტორია კაროჩე რო ჩავიდა მამაჩემი რა იმაში რა ქვია. თუ გაინტერესებს მოგიყვები. ხო როგორ არა მოსკოვში რო ჩავიდა აქედან გააგდეს. დინამოდან რა ეგ და ვაჟა ჟვანია გაუშვეს და ისა რა ქვია ნოდარა ახალკაცი რა რაღაცა მოხდა. და რო ჩავიდა მამაჩემი რა იმას ბაჟკოვთან და ბაჟკოვმა უთხრა რომ წელს ვაყვანილე მყავსო გუნდიო და შემდეგ წელს მოდი. დუბლებში ათამაშებდა. ხო და არა გითხრე შემდეგ წელს მოდი. მამაჩემმა უთხრა ეგეთი რომ სად ცალიაო შემდეგ წელსო ლაბანოვსკიო მირეკავსო ყოველ დღეო. და გაიო გამჯერ ხო და გითხრა და გერმანიაში მივდივართო ეხაო რა ორი კვირითო და რო ჩამოვალთ ვითამაშოთ და მეორე გუნდი და პირველმა გუნდმა ითამაშეს და 6-2 მოუგეს. გადახია ამან, მამაჩემმა შეაგდო 4 გოლი, ორი შეაგდებინა, ორი შეაგდებინა და რა ვარ კაცო, გამოსაცრუაში ვიდექიო, ესე ჩამოვიდაო რა, ბესკოვიო და გამოხედაო და ტიგრანკა გვილიკი სტელნი მეტი რა. იმას ნიშნავდაო რომ გუნდში ყავ და ბიჭო ცრემლები წამომივიდა რა მექნაო და ეს მაიკა ავიჭიო და მაიკის შიგნით ვიტირე. ახ ჩემ. არა მაგარი იყო ვისაც ნანახი აქვს რა თუ არა მართლა ნახეთ არა არის YouTube-ზე შეგიძლიათ თამაშები რო ნახოთ კარგია დამიჯერეთ მაგრა ისიამონეთ ხო და შეიძლება ეგ ინსტიტუტი ფლანგის ეხა უნდა ვთქვას რაღაც ჩემზე უნდა იღადაოს და მაცალე ორი წამი ეს ფლანგის ეგ ინსტიტუტი მოისპო ძმა სამწუხაროდ ცველებმა შეითავსეს და მე არ მომწონს რა მართალი რო გითხრათ თქვი ა? არაფერი მე ბუკას და ლუკას მინდა ვთხოვო რომ არ ჩერდება მაინც. აა ბუკას და ლუკას მინდა უფრო რომ ეს. აუ ლუჩი გუნდს მე რატო არ მათქმევინებთ ვიღაცებს? ეხლა აბა მაგას მაცალე აგე დაფა გვაქვს. წეღან დიმამ გააკეთა ძალიან მაგარი, აი ბზიუ ბზიუ და აი ეგ იქნება რომ ამონათების დროს სპონსორებზე ეგ ხმა გადავადოთ. ეს არის გიჟი. მე მახსოვს სადაც თქვა და მაგას ამოვანათებ. ეს მე სერიოზული გიჟია დედას ხო ხო რა კანე მე იცი რომ მე ვინ ამოვანათო ამან და ამან ტრაკები რომ მიადეს ერთმანეთს რო იდგენ ეგ გავუშვით ანუ. მოგიტანე ეხ 11-ეული გავაკეთებიო. 11-ეული. და მაგი დავამთავროთ კაკრაც შენ. კრისტალ ბეთ ეროვნული ლიგის 11-ეული. ფედერაციის პრეზიდენტი დიმა მატოკიობლაძე. შენ ჟორა კოპლატაძეს იცნობ? ნოდა და კოლა ჟოპლატაძეს მაგის ძმას? ხო, აი ეხლა ეს მთებში ცოტა ხანი ე ნახევარი გუნდია. მაშა რა და? ე ნახევარი არა ბიჭო რა რა გირო ორი სტად ნახევარი გუნდია. ხო და ერთი 11 ბიჭებო ამ დაფას დედის აღარ აყავს. 11 ეული მეკარიდან დაიწყე. აჰა. დაწერე შმაიხელი. აჰა. მე ხო იცი რომ დაგეთანხმები. შმაიხელ. ოღონდ პეტერი კასპარიანი. აუ რა კაია, სწრაფ-სწრაფად ეს რა წერე ოღონდ. რა გინდა ვიმახსოვრებ. აჰა, შუაში რა წერე, შუაში რა წერე, შუაში რა წერე. ფლანგებიდან დაიწყე. მალდინი. იქით ესე რა დაწერე ბიჭო, მალდინი. ოთხს აყენებ 4-4-2-ს, თუ რა, ხო. მალდინი ან 4-3-3. შელევი. მიდი მალდინი, გაჩე რა. მალდინი. ბიჭო, არ ვიცი, კანავარო, კანავარო. დავაწყებო, დავაწყებო. რატომ არა რა, კაი გემოვნება კანავარო. ან სტამი, არ რავი, არა, არა, კანავარო. ასილე სტამი კანავარო. სტამი აქ არ დავიდა ხოლმე კოსტავა 67. ეგრე ეხა რა მოსუდა მარჯვენა ფრთა. ბიჭო, მარჯვენა რა კაფურა. ო არა ეგ ეგეთი ყველა მაგას ყველაზე ამბობს დიმა რომ ხო? იქითკენ მაგაზე იქითკენ რავი. რობერტა? ან რობერტა ან ლიზარაზუ, რავი. კაი ლიზარაზუ დაწერე რა. არა, თუ გინდა იცი ვინ დაწერე ისა, ფრანგი რა გვარია. სანიოლო. არა, არა, მაგის შვილები რო თამაშობენ, ბიჭო, რა ქვია. ტურამი. აა, ტურამი? გრამევას, აი მე რაღაცა. საინტერესოა, აბა მე წავედით ნახევარ ტურამი, აი კიდე რავი, რა ბევრი ვარიაციაა. კიდე ის არის, ჰოლანდიელი რა გვარია. კი, მაგრამ ყველა სხვა არ ვიტყვით ეხა. ჰოლანდიელი რა გვარია რო შეაფურთხა იმას სახელი. რაიკარდი? რაიკარდი, არა, იყოს ტურამი, რაიკარდი არა. ფიოლეს შეაფურთხა, ფიოლემ შეაფურთხა, ხო, რაიკარდმა. წავიდა, ო ნახევარმცველები. ნახევარმცველები. ცენტრში. თუ გინდა მარჯვენა ფრთა დაიწყე. არა, შუაში დაწერე. ბიჭო, რა ვიცი, არ ვიცი. შენ არ თქვი შემოსვლები და გამოკეთებები. აა მაგრამ ფიქრობ, ჩემო არ შეიძლება. არ გინდა ზიზუი? ფიქრა იცის და მიდი. ზიზუი? ბიჭი ცოტა აი ცოტა რომ დავიცვათ არა აქ ისა. კაი ზიზუი ჩაწერე. ზიზუ. ეხა ბიჭო ყველგან ბევრი ზიზუი ისა მატეუსი. მაგ გუნდს ვაყენებ ხოლმე იმას PlayStation-ზე რა. კლასიკური თამაში. ცოტა ისა. კაი, ეგ არის ესე იგი, მიდი, ეხლა ფლანგები? ფლანგები. კაროჩი მესი წინ მარადონა პისა რონალდო. აჰა, დიეგიტო. რა ადგილ ეს უკანა ხაზი, ესენი რო ყავს. რონალდო კიჭა, რონალდო კიჭა, დიეგო რონალდო კიჭა და აქეთ ლევი კაი. რავი, მანჩესტერიდან არ ჩავწერო, გიგსი ჩაწერე მაგ. ო, გიგზი ფენომენო. თუ გინდა კვარა ჩაწერო. გიგზი, გიგზი ჩაწერე. რა გეწყინება, ყველაზე მყიდია შენი რაული შმაული გაგვიტრაგე ეს ეცება. მე კი არა. არა, რა ეგ რა შეიძლება აქაც ისა რა ქვია, ბექემი დააყენო. მაგ ხალხში არა ხარ რომ რაული და ესპანელი ვაფშე არავინ არ არის. არა, არა, არა. თქვენ უპირატესობას არა, ესპანელები არა. ერთხელ შენ შეადგინე, აბა იქნება რაული, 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 მე მგონი ამაზე მომგები გუნდი არ საყვარელი და რაული ცოლი. ამაზე მომგები გუნდი მე არ ვიცი. პიზდეცია თო? ძალიან მაგარია. ძალიან. ყოველ შემთხვევაში თანაბარი თამაშები იქნება ხოლმე რა. მწვრთნელი? მწვრთნელი ისა ის დე ლა ფუენტე. შენ იყავი თქო. დე ლა ფუენტე რატო შეჭი? რა დე ლა ფუენტე შენ შიქ ხო არა გაქვს ბიჭო? აბა ვინ გინდა? სერ ალექს ფერგიუსონი. იასე დე ლა ფუენტეო, ჩემი დედა რა დე ლა ფუენტე კაპელოები და არა ბიჭო, არა 90-იან წლებში ძმა, აი 2000-იან წლებამდე რა მანჩესტერ იუნაიტედის ტაქტიკა ყველა გუნდს ასწრებდა ხუთი წელი. ფერგი პელე იყო. აუ ძალიან რაღაცა და მერე ვაფშე რომ გვარდიოლას და მერე ვაფშე რომ დაემატნენ ისინი ნიშიც. ეგ არის. ეგ კი არის, მაგრამ დაფა უნდა ვიყიდო სასწრაფოდ. არა, ნახევარი გუნდის არის ის. ბიჭო, არა, აქეთ არის მეორე გუნდის, მაგრამ არის. აი, არ იშლება, აქეთ არის. აქეთ არის ორიანი. აქ ნიაზ მამრიკიშვილი მყავდა და მთელი კინოს დაწერა. ეგ არის. მიშ. მოიცა რა მიშ, ეს წამ და ისტორიული დაფა გვაქვს. არა, ეგ ხო, თან ვილაპარაკოთ, არ შეიძლება შეჩემა? ეს იცი ანეკდოტი? გურული რომ ფსავს? ბავშვი რომ მივა, გამარჯობა ბიძიებო. ეს რომ მიტრიალდება, გაუტყდება. მეორე მხრიდან მივა. გამარჯობა ბიჭო, ბიჭო კიდე მიტრიალდება. ბიჭო რა გინდა? რა იყო ბიჭო, პირში კიდე ეს თქვი გამარჯობა და წავალ. ეგრე მოდის ამას, ეხა დაფაზე უნდა მოვაწერინო. ეგ რა? ხელით დაფა არა. ეს არის ჩვენი. ჩვენი ქომაგის დაფა არის, მერე უნდა მუზეუმი გავაკეთოთ. აბა მიშო. აიღეთ. ბერგეს მოვაწერინე თუ ჯვარი დასვა. აუ ბერგეს რაც შემიყლება. ჯვარი დასვა მე მგონი. აჰა. ეგ მაგას ნახავს. ბერგერმა დაწერა ხელი არავის მოჭამოს. თუ არ ნახავს კიდე. ეს ალიკოს კარგად იცნობს, ასე რომ რაღაც კონფლიქტებს ნუ ელოდებით რა ძმაო რა. არა, არ არის ჩემი ძმა. არა, თან იცი რა უნდა ვთქვა, ალიკომ რაღაცები ხო ილაპარაკა ბევრი, ნუ ეხა ისეთ რაღაცები ილაპარაკა, ბოლოს ხო თავდაყირა და ჩვენ გაგვიტრაკეს იმენა და რაღაც სახელზე იყო ღადავი, ეხა მანგოს კუკური ქვია და გავაგზავნე დიმაოსო გამიტყდაო, დიმაო რო დამცინე. ამ დროს მე ვის გაუტ? მანგოს, არ არაფერი არ თქვა. მე ჩამოთვალე ჩემი წინაპრების სახელები, ბიჭო. კუკუშა, კაპიტო, ღუღუტი, ვეუბნები, ეს არ უყურებია და ჩემგან გაუტყდა. მაშინ ეგრე ერქვა ძმაო, ეგეთ სახელები ხო, თან გამოჭრილი ვიდეო ნახა. ყველას ნოდარ სიფსივე კი არ ერქვა ძმაო. მიშა, მადლობა. ლესტამბერი და დედამოწმე. ლესტამბერი, გულწუნდა, ტოჩკა, არ ველოდი, ველოდი, გელოდი, დევიზი. ჟიგულიც ერქვა თურმე. მიშა, ჯიგარი ხარ რა მოკლედ. ნოდარ ორი საათი კი რაც შეიძლება გაუშვა. ხო, კი, აბა რო ტიპობ აქ. შევაწვევინებთ ეს და ნუ ნერვიულობ. კაი, დავამთავროთ მაშინ. და მოიცა რა. მე უხარ სულ სწრაფი ძმაო. ეს ნიკორასგან, ქომაგისგან ტრადიციული საჩუქარი ყველა სტუმარს ვაჯილდოვებთ. ეს არა სარდლით. არა, სარდელი. აუ ეს აუ ძაღლისთვის რა მაგარია. ბიჭო კამერა. აუ ჩემი ძაღლი უნდა მომე. მეტი არის ცოლ, მეტი არ არის. ჩემი ძაღლი უნდა მომეყვან. აუ ამან ამოავაგა ყველაფერი. აუ რა მაგარი მაიკა. ეს არის უკვე ლაილაის გუნდში რო ოფიცერი ხელი მოაწერე. გაფორმდები. ნოდარ ხელი მოაწერე. ხელი მოაწერე. ყ დააწერე, ყ. ყს ვინც აწერს? ვაიმე ეს რა ინდო ჩემი დედა. დიმას ეხლა გაახსენდა ეს რა გაიციდა? ეგ სასტვენი დიმას ქონდა ბაკალოი რო იყო. ეგ სტიკერები მაცივარზე მისაწვდომი. იმიტომ რომ მაცივარზე მისაწებებელი ყველა დიმამ მოიპარო. აა ესე შენ რო არ მოიპარო. მეტი რო არ მოიპარო. აჰა. ეგ ქონდა. აი ერთამი, აი ნიკორა. ქომაგი გენაცვალე თქვენ, აი. ის მეორე მაიკა სადაა შიც? ეგ ბიჭო აგერ დევს არ შედი, ბრუნოს უნდა გაჩუქო ბრატ. ხო გინდა ბრუნო? რა, ჩემი ჩემგან საჩუქრად. ბრუნო ფერნანდესი ბიჭო, მანჩესტერი. მე კი შუქნი შენ ძმო. ეგ არის. აბა, რომელი კამერაა? ჩვენი დღევანდელი ლაილაი დამთავრებულია, მიშა მესხი, პრემიერა არ გამოგრჩეთ ორში. ორში! სად არის? სად იქნება? ყველა კინოთეატრში ორში პრემიერა, ლირიკა. წადით დომ კინოში, სად იქნება ყველგან? ნამდვილად, დომ კინო ბებია შენ შენი საღად დავა დომ კინო. არა, იმიტომ რომ იქ ახარ დარჩენილი ბებია შენისა და დრო უწუ კიდე სახეში.